ზამთრის სეზონის მოახლოებასთან დაკავშირებით მერია მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადადის. ამის შესახებ ბათუმის მერმა განაცხადა. შეხვედრას უწყების სტრუქტურული ერთეულების და მის დაქვემდებარებაში მყოფი ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ლაშა კომახიძე მერიის შეფესებისა და აიპების ხელმძღვანელებისგან მოისმინა ინფორმაცია მიმდინარე და დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ. დაგეგმილია ორ საბავშვო ბაღზე სახურავის გამოცვლა, ასევე მოწყვლა ჯგუფებისთვის შეშის გადაცემა. Паравар стасквеули арцо финалекисаган арц тоулисаган ам дрос хтеба асове мосахлеобис хридан моматебули мохмареба электроэнергиис рас дагавширебулия гаргул саханзрорискептан асове гатфобис сашвалебебис чартва да мохмареба батумис муниципалитетши чаутарет шесамамис самсахуребиса да организациебис шехведра да гавиарет квела ис сагитхи ромелиц дагавширебулия самтрис сезонис мсадкопнастан техника ромлитац ромелиц сачировалис калакис гас თავებისთვის გამართული არის ასევე მობილიზებულია სამუშაო ჯგუფი რომელიც ფიზიკურად მუშაობენ თეორიის საფალის გაწმენდისათვის და შეძენილი გვაქვს ყველანაირი ინსტრუმენტი და ხელსაწყო რომელიც საჭირო არის ქალაქის ტერიტორიებისა თუ ცხაურების თეორიის საფარისაგან გაწმენდისათვის